ელექტროენერგიაზე ფასი შენარჩუნების ერთადერთ ბერკეტად ენერგეტიკოსები ენერგოდამოუკიდებლობას მოიაზრებენ, თუმცა მათივე განმარტებით ჰესების წინააღმდეგ მიმდინარე პროცესები ამ შესაძლებლობის გამოყენებას ხელს უშლის. განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციაში აცხადებენ, რომ ენერგეტიკის სფერო ერთ-ერთია იმ სექტორებს შორის, რომელიც პოსტპანდემიურ პერიოდში საქართველოს ახალ ინვესტიციებს მოუტანს. ამასთან მნიშვნელოვანია ქვეყანამ რეზერვუარიანი ჰესების რესურსი აითვისოს და ნამახვანი სწორედ ამ პროექტებს შორის სახელდება, თუმცა შეგახსენებთ, რომ საპროტესტო აქციების გამო ნამახვან ჰესის წინამოსამზადებელი სამუშაოები სამთვის განმავლობაში შეჩერებული იყო. პროცესი რამდენიმე დღის წინ პროტესტის ფონზე განახლდა, თუმცა ნამახვანის ჰესების კასკადის განმახორციელებელი კომპანიის ტექნიკის ნაწილი გაურკვეველ ვითარებაში დაიწვა. დამოუკიდებლობის პრინციპი ის არის, რომ ჩვენ დღეს თუ ვიხდით გასაშველებულ ფასს უხეშად 5.5 ცენტს იმპორტირებულ ელექტროენერგიაში, თქვათ ხვალე 10 ცენტის გადახდა რომ მოგვიწიოს, ამისი არანაირი საწინააღმდეგო ბერკეტი არ აქვს. ბერკეტი არის, რომ საკუთარი რესურსი გქონდეს პიკებში, რაც თქვათ რა ფასაც ვიხდით ჩვენ ელექტროენერგიაში, ზუსტად მაგ პიკური ენერგიისთვის არის ესე თქვა განკუთვნილი ნამახვანი. ანუ ჩვენ დავაგროვებთ თქვათ არაფიქსი და პიკში გავუშვებთ და პიკურ ენერგიაზე დღესაც უკვე უფრო იაფი არის იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე. ჯეოფერო მეტალის პროდუქციის თვითღირებულება $350 გაწევდა, ძირითადი მიზეზი კი ელექტროენერგიის ტარიფის თითქმის 90%-იანი მატებაა. კომპანიაში განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე წარმოების გადარჩენას ცდილობენ. თუ ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირებამდე ჯეოფერო მეტალი თვეში ტარიფში დაახლოებით 310,000 ლარამდე იხდიდა, ახლა ეს გადასახადი 560,000 ლარამდე მერყეობს. წარმოება გამოსავლის პოვნაში დახმარებას სახელმწიფოს თხოვს. გეგმები ჩვენ ბევრი ჰქონდა, გაჩვენებთ მე კიდევაც დაახლოებით განვახორციელეთ ინვესტიცია გავაფართოვეთ წარმოება $400,000 ინვესტიცია ეს და მე კიდე შემდეგი მუსტებ და ამას კიდე და კიდე გაფართოება, მაგრამ ეხლა საკითხი ისე დგას, რომ რაც გვაქვს შევინარჩუნოთ, თორე ინვესტიციას ვიღა დაეძებს. საქართველოში თესლის მწარმოებლებისა და სანერგე მეურნეობების ასოციაცია ჩამოყალიბდა. გაერთიანება ფერმერებს წარმოების ხარისხის, ასევე საერთაშორისო სტანდარტების დანერგვასა და სერტიფიცირებაში დაეხმარება. ასოციაციაში განმარტავენ, რომ ადგილობრივი სერტიფიცირებული სანერგეების არარსებობა აგროსექტორისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. ასოციაცია ამ დროისთვის 10 კერძო სანერგე მეურნეობას აერთიანებს. პროექტი საქართველოში ევროკავშირისა და ფაოს ხელშეწყობით ხორციელდება. პირველი მიზანი არის მეტი ურთიერთთანამშრომლობა სექტორის შიგნით. თავად ასოციაციის წესებთან მოიცავს აწევრიანებს ან თესლის წარმოებელს, ან თავად სანერგე მეურნეობას. მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება ახლად შექმნილი, თუ წლების განმავლობაში მოღვაწე უკვე კვალიფიკაცია დაგროვილი სანერგე მეურნეობა ან თესლის წარმოებელი. კარი გას თქვა ასოციაციის ღია არის, ნებისმიერ წევრს მიიღებს და რა თქმა უნდა ეს შიდათან პირველ რიგში თანამშრომლობა და გამოცდილების გაზიარება ადგილობრივ დონეზე ეს ერთი, მეორე რაც ასოციაცია უნდა შექმნას, ეს არის წვდომა საერთაშორისო გამოცდილებას და საერთაშორისო ცოდნაზე. საერთაშორისო ონლაინ რიტეილერებმა ცნობილი ბრენდების შესყიდვა დაიწყეს, რომლებიც მაღაზიებს კეტავენ. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია ტოპშოპი, რომელიც ტანსაცმლისა და კოსმეტიკის ბრიტანული ონლაინ მაღაზია ASOS-ის მიერ იქნება შესყიდული. კომპანია მზად არის ტოპშოპი არკადია გრუპის სხვა ბრენდებთან ერთად შეიძინოს, მათ შორის Topman და Isis Selfridges და სხვა ბრენდები. ჯამში ASOS $405 მილიონ გადაიხდის სხვადასხვა მიმართულებით და დამატებით 300 სამუშაო ადგილს შექმნის. კომპანია ცდილობს გაზარდოს მომხმარებელთა რაოდენობა. თქვენ უყურებთ ბიზნეს პარტნიორს საქართველოს პირველ არხზე და უსმენთ საქართველოს რადიოს ეთერში. ქართული კრიპტობირჟა JEXG, რომელიც 2020 წლის აგვისტოში გამოჩნდა, გლობალურ ბაზარზე გადის. საერთაშორისო ასპარეზზე კომპანია ახალი სახელით Cryptal.com-ით წარდგება. უცხოურ ბაზრებზე გაფართოებისთვის Cryptal.com-ის მმართველმა კომპანიამ Cryptalix-მა საერთაშორისო ვენჩურული ფირმა Mission Gate-ისგან დაფინანსებაც მოიპოვა. ამ სიახლის მიუხედავად Cryptal გეგმავს კიდევ უფრო მეტად განავითაროს ქართული კრიპტოსივრცე და სხვადასხვა სიახლეების შესთავაზოს ქართულ მომხმარებელს. რა სიახლეებია მოსალოდნელი კრიპტობირჟაზე სტუმრებთან ერთად განვაცხობ თემაზე საუბარს ხვიჩა კოპინაძე, კრიპტობირჟა Cryptal-ის ხელმძღვანელი და გიორგი კერვალიშვილი Cryptal.com-ის ტექნიკური დირექტორი შემოგვიერთდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ.
თავდაპირველად დავიწყოთ კრიპტალის საქმიანობით კონკრეტულად, რომელიც გასული წლის აგვისტოში გამოჩნდა და ერქვა კრიპტობირჟა JEX-ში, თუმცა როგორც ვნახეთ, შეიცვალა სახელი და საერთაშორისო სივრცეში უკვე სხვა სახელი წარდგება. თუმცა საინტერესოა მთლიანობაში რას თავაზობს მომხმარებელს Crypto.com-ი, რამდენად მოქნილი სისტემაა და რა ციფრულ ვალუტებში ვაჭრობის შესაძლებლობა აქვს მომხმარებელს. გიორგი, დავიწყოთ თქვენით. გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Crypto.com-ი უკვე საერთაშორისო კრიპტობირჟა. საქართველოში წარსდგა 2020 წლის აგვისტოში JEX-ში სახელით და უკვე ამ პერიოდის განმავლობაში მნიშვნელოვანი რაოდენობა ქართველი კრიპტოვალუტებით დაინტერესებული პირების მივიზიდეთ და მათ შორის ლოიალური კლიენტებიც. რა თქმა უნდა, ჩვენი ბირჟა ეს არის ადგილი, სადაც კრიპტომოყვარულებს და კრიპტოვალუტებით დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ მარტივად იყიდონ და გაყიდონ, ანუ ივაჭრონ კრიპტოვალუტები. ვინაიდან ჩვენი ბიზნესი იმთავითვე და კრიპტოვალუტა არის საერთაშორისო ასე რომ ვთქვათ ბიზნესი, ჩვენ თავიდანვე ჩაფიქრებული გქონდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო აუცილებლად საერთაშორისო ბირჟა. თუმცა, პირველი ეტაპები დავიწყეთ საქართველოსთან, რადგან საქართველოში დაფუძნებულია და საქართველოში შექმნილი კრიპტობირჟაა და უკვე ეტაპობრივად პარალელურად, ასე რომ ვთქვათ, მუშაობდით საერთაშორისო ასპარეზზე გასვლისთვის და უკვე 2021 წლის იანვრიდან აქტიურად გავედით საერთაშორისო ბაზარზე და მათ შორის ბევრი კლიენტი მოვიზიდეთ უკვე და ვამაყობთ ამითაც დასავლეთ ევროპიდან და პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ ამით არ ვწყვეთ, ეს კიდევ უფრო მეტ სტიმულს გვაძლევს, კიდევ უფრო მეტად განვითარდეთ და კონკურენცია გაუწიოთ უკვე არსებულ ბირჟებს, რომელიც სოფლიოში უკვე დიდი ხანია, ვთქვათ, ასე ოპერირებენ. ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც ეხლა ერთვებიან და ესეთი ადამიანები არიან ათასობით და 100.000-ობით, ყოველწლიურად მილიონობით ადამიანი ერთვება ამ სფეროში, გვინდა რომ უფრო მარტივი გაუხადოთ მათ წვდომა და ვაჭრობა კრიპტოვალუტებით, შესაბამისად ჩვენ მორგებული ვართ სიმარტივეზე მაქსიმალურად. ძალიან კარგი და თქვენ საქართველოს ბაზარზე ასე ვთქვათ, უფრო რომ გააქტიურებულიყავით, წამოიწყეთ ასე ვთქვათ აქციაც და გარკვეული კამპანია, რომელიც გულისხმობს დარეგისტრირების შემთხვევაში, გარკვეული ლინკით დარეგისტრირების შემთხვევაში მომხმარებელი მიიღებს რაღაც ბონუსებს და კონკრეტულად რომ განმარტოთ უფრო რას გულისხმობს ეს ბონუსები და რა შესაძლებლობები მიეცემა მომხმარებელს, რომელიც სპეციალური ლინკით დარეგისტრირდება. ხო. კრიპტოვალუტებით, ზოგადად კრიპტალი, ესეთ როგორც კრიპტოვალუტების ბირჟა, ეს არის სავაჭრო პლატფორმა, სადაც მომხმარებლები ყიდულობენ და ყიდიან თავიანთ კუთვნილ კრიპტოვალუტებს. გარდა მაგისა კრიპტოვალუტას, გარდა სავაჭრო ფუნქციისა, აქვს საინვესტიციო ფუნქციაც. შესაბამისად, ჩვენ გვინდოდა რომ უფრო ჩვენ კი ვართ სავაჭრო პლატფორმა, მაგრამ გვინდოდა რომ მომხმარებლის დაინტერესება გამოგვეწივია კრიპტოვალუტებში ინვესტირების კუთხით. ბიტკოინი ალბათ გაგიგიათ და ვისაც არ გაუგია, ეს არის კრიპტოვალუტებში მიჩნეული როგორც ციფრული ოქრო და ინვესტირების ერთ-ერთი საშუალება და მათ შორის გრძელვადიანი საშუალება და გვინდოდა რომ მომხმარებლის სტიმული მიგვეცა და დაინტერესებული ადამიანებისთვის რომ ბიტკოინში ან სხვა კრიპტოვალუტაში გაეკეთებინათ ასე რომ ვთქვათ ინვესტიცია და ამის ანაცვლოდ ჩვენ ვუქნით 50 ლარის ბიტკოინს. ეს იყო ძირითადი მიზანი რომ მაქსიმალურად ჩაგვერთო ის ადამიანები რომელსაც სურდათ რომ ინვესტირება გაეკეთებინათ ამ მიმართულებით. კეთილი, გიორგი, თქვენთან მექნება ასევე კითხვა, ეს კონკრეტული აქცია, როგორ ფიქრობთ, რამდენად ასე ვთქვათ, გააქტიურებს მომხმარებელს და რამდენად ვთქვათ, უფრო აქტიურს გახდის კრიპტობირჟას უშუალოდ საქართველოში და გარდა ბიტკოინისა კიდევ რა კრიპტოვალუტები არის ხელმისაწვდომი თქვენს კრიპტობირჟაზე? ჩვენ ვთვლით, რომ ეს კონკრეტული აქცია საქართველოში ხელშეუწყობს კრიპტოთი დაინტერესებას და უფრო მეტ მომხმარებელს გააჩენს ამის შესაძენად. რეალურად ასეც არის, რაც ეს აქციაც ჩაუშვით, ჩვენ მომხმარებლების რაოდენობა გაიზარდა, ხოლო რაც შეეხება სავაჭრო წყვილებს, ჩვენ გვაქვს ყველაზე პოპულარული კრიპტო წყვილები, დაახლოებით 15 გვაქვს, რომლის შეძენაც შესაძლებელი არის როგორც ლარში, ასევე დოლარში და ასევე წყვილები გვაქვს თვითონ კრიპტოვალუტაში, ანუ კლიენტს ან მომხმარებელს შეუძლია რომ კრიპტოვალუტა იყიდოს სხვა კრიპტოვალუტით. გასაგებია და თქვენ როგორც აღნიშნეთ, უკვე გახვედით საერთაშორისო ბაზარზე, რას ნიშნავს ეს რეალურად კომპანიისთვის და მთლიანობაში რა მოცულობის ინვესტიცია დაგჭირდათ ამისთვის, როგორც ვიცი, უკვე საერთაშორისო ვენჩურული ფირმისგან მოიზიდეთ კიდეც ამისთვის საჭირო თანხა. კი, გავედით საერთაშორისო ბაზარზე და გვიხარია ეს. გარკვეულ გამოწვევებთან იყო დაკავშირებული და ეს გამოწვევებიც დავძლიეთ და შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად მზად ყოფნაში ყოფილიყავით საერთაშორისო ბაზარისთვის. მოგეხსენებათ, ძალიან დიდი არის საერთაშორისო კრიპტოსივრცე
ბევრი კომპანია არის წარმოდგენილი, რომელიც უკვე წლების განმავლობაში ოპერირებს და მათთან კონკურენციის გაწევა ასე რომ ვთქვათ, საკმაოდ რთული არის. თუმცა, როგორც გითხარით, იზრდება ეს მომხმარებლების რაოდენობა და არსებობს პატარა გეფი, რომლის შევსებაც ჩვენ გვინდა ჩვენი კრიპტობირჟით. კონკრეტულად მაგალითად რა ნიშას დაიკავებთ? ჩვენ გვინდა რომ ახალი შემოსული ადამიანები დავაინტერესოთ და ამ შემთხვევაში ჩვენი დაინტერესება გულისხმობს იმას, რომ რაც შეიძლება მარტივი გავხადოთ კრიპტოვალუტების ყიდვა და გაყიდვა. რამდენად მარტივია რეალურად ეს, მოდი დავაკონკრეტოთ გიორგი, უფრო კონკრეტულად ვთქვათ, მომხმარებელი, როდესაც დარეგისტრირდება, რა პერიოდის განმავლობაში უწევს მაგალითად ვერიფიკაციისთვის ლოდინი და ანუ რამდენად მოქნილია მთლიანობაში ეს პლატფორმა განსხვავებით სხვა სავაჭრო ბირჟებისგან. ჩვენ მთავარი გამოწვევა იყო ის, რომ პლატფორმა ყოფილიყო რაც შეიძლება მომხმარებლისთვის მეგობრული და მარტივი. ამისთვის ჩვენ დავიქირავთ საერთაშორისო კომპანია Momentum Lab, რომელმაც დაგვიმზადა ვიზუალური ინტერფეისი. იმპლემენტაცია მოხდა ჩვენი გუნდის მიერ, მათ უბრალოდ დიზაინი მოგვაწოდეს. რაც შეეხება თუნდაც რეგისტრაციას და ვერიფიკაციის პროცესს, ორივე არის ძალიან მარტივი და ძალიან ხანმოკლე. რეალურად მომხმარებლები დაახლოებით 9 საათში უკვე ვერიფიცირებული არიან, მაგრამ ვერიფიკაციის გარეშე მათ აქვთ ფუნქციონალი, რომლითაც შეუძლიათ რომ მაინც იგვაჭრონ კრიპტოვალუტა. და შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მთავარი კონკურენტული უპირატესობაც. კი ბატონო, ესე შეიძლება იყოს ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, სიმარტივე ამ შემთხვევაში, როგორც გიორგი ახსენა, რომ ჩვენ დავიქირავთ Silicon Valley-დან კომპანია, რომელმაც შეგვიქმნა ეს მომხმარებლის ინტერფეისი, როგორც უნდა ყოფილიყო და ჩაფიქრებული იყო, რომ მარტივი უნდა ყოფილიყო და მართლაც მარტივია, ანუ სხვა კრიპტობირჟებს, რომელიც უკვე წლები არიან, საკმაოდ რთული ინტერფეისი აქვს და გასაგები აღსაქმელად ცოტა რთულია. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, settlement-ი ეგრეთ წოდებული დოლარში, ევროში და ლარში, რომელიც ერთ დღეზე მეტხას არ გრძელდება და ანუ ფაქტიურად სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში შეგვიძლია გავაგზავნოთ ფული, როდესაც კრიპტოვალუტას გაყიდის ადამიანი ერთ დღეში. და ნუ ეს არის, ასე რომ ვთქვათ, ის, რასაც ვთავაზობთ ჩვენ მომხმარებელს და რა თქმა უნდა, ხო, კიდევ მინდა გავამახვილო ამაზე ყურადღება, ეს ხარდაჭერის გუნდი, რომელიც მაქსიმალურად მორგებული არის მომხმარებლის ინტერესებზე და ანუ ინდივიდუალურ მომსახურებას თავაზობთ ამ შემთხვევაში. შეუძლიათ მათ კიდევაც დაგვირეკონ და რაღაცები გკითხონ და ჩვენ ამაზე მზად ვართ უპასუხოთ. ძალიან კარგი და საინტერესო პანდემიამ როგორ შეცვალა მომხმარებლის დამოკიდებულება კრიპტობირჟაზე ვაჭრობის მიმართ და ქართულ სივრცეში რამდენად დაინტერესებული და აქტიურია მომხმარებელი და ასევე საინტერესოა ბოლოს რჩევის სახით რომ მივცეთ რა სპეციფიკური ფაქტორები უნდა გაითვალისწინონ იმისთვის რომ მივაჭრონ ბირჟაზე. პანდემიამ ვინაიდან ეს ციფრული პროდუქტია პანდემიამ ხელი შეუწყო პირიქით ადამიანებს რომ ამ სფეროთი დაინტერესებული იყვნენ, შესაბამისად მომხმარებლის რაოდენობა დღითი დღე იზრდება, მათ შორის ქართველი მომხმარებლების, ანუ გარდა მაგისა საქართველოს, ასე რომ ვთქვათ, ოდითგანვე წლების წინ ცნობილი იყო, რომ შედიოდა ტოპ 5 ქვეყანაში მაინინგის კუთხით, ანუ კრიპტოვალუტების მოპოვების კუთხით. და სადაც მაინინგი ხდება, იქ კრიპტოთი დაინტერესებული ადამიანების რაოდენობა და კრიპტოფლობელები საკმაოდ ბევრი არიან და პროცენტულად თუ შევხედავთ მოსახლეობის რაოდენობასთან მიმართებაში საკმაოდ მაღალია მსოფლიო დონეზე. ჩემი პირადი რჩევა იქნება, ვინც იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ სფეროში ეხა შემოდის, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინონ კრიპტოვალუტების ვოლატილობის რისკი და ეს რას გულისხმობს, ანუ კრიპტოვალუტების ფასით გინდება მიწოდება მოთხოვნით და მსოფლიოში არსებული სხვადასხვა ფაქტორები მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მათზე. და ფასიც მნიშვნელოვნად იცვლება. ამიტომაც აქ კრიპტოვალუტებში ინვესტირება გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული. და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ დაგვაუწყდეს, რომ ბირჟა ეს არის ადგილი, სადაც ვყიდულობთ და ვყიდით კრიპტოვალუტებს და ეს არის ადგილი, სადაც შევინახავთ ამ კრიპტოვალუტას. აუცილებელია, რომ უზრუნველყოთ შენახვა დაცულ ადგილას და ამისათვის გამოიყენება სპეციალური hardware wallet-ები, სადაც მომხმარებელი ინახავს უფრო უსაფრთხოდ და ასე ვთქვათ, გზელვადიანი შენახვის საშუალებას წარმოადგენს. კეთილი და გიორგი, თქვენ რა კონკრეტული ასე ვთქვათ, რჩევები გექნებოდათ, ვინაიდან კრიპტობირჟაზე ვაჭრობა მოითხოვს სპეციფიკურ ცოდნას, რა უნდა გაითვალისწინოს მომხმარებელმა, ტრეიდერმა და ამით დაგემშვიდობებით. ალბათ პირველ რიგში ის უნდა ითვალისწინოს, რომ ის ინვესტიცია, რასაც ანხორციელებს კრიპტოვალუტაში, მისთვის არ უნდა იყოს ძალიან სერიოზული დანაკარგი და პირველი ალბათ ეგ და ამის შემდეგ უნდა შეხედოს იმას, როგორც ჩვენ ახსენა, რომ ფასი ძალიან ცვალებადია, ამიტომ ყურადღებით უნდა იყოს ინვესტიციის შემდგომ მის აქტივებს თუ რა დაემართება და როგორ შეიძლება ფასი.
ძალიან დიდი მადლობა ბატონებო დაგემშვიდობებთ და გისურვებთ წარმატებებს როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ ხვიჩა კოპინაძე, კრიპტობრიჯა კრიპტალის ხელმძღვანელი და გიორგი კერვალიშვილი, კრიპტალის ტექნიკური დირექტორი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ასეთი იყო დილის ბიზნეს პარტნიორი დღეს 18 საათსა და 30 წუთზე ბიზნეს პარტნიორის გუნდი ვრცელი გამოშვებით შემოგიერთებათ, მე კი ხვალ და გემშვიდობებით დროებით.